მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი და საინტერესოა დავიწყოთ საუბარით რა მოვლენასთან გვაქვს საქმე, რა ხდება ზოგადად უკრაინაში. უკრაინაში ხდება ის რომ ეს სახელმწიფო სამწუხაროდ ვერ შედგა უკრაინა და ეს არის ჩვენთვის ძალიან ცუდი, იმიტომ რომ უკრაინა არის ჩვენი სერიოზული ძალიან სერიოზული მასშტაბების ისე ვთქვათ, სერიოზული პოტენციალის მქონე პარტნიორი და ის რომ იყოს ძლიერი, განვითარებული, დემოკრატიული, ჩვენ გაგიოლდებოდა გაცილებით ევროკავშირის ინტეგრაცია, ნატოს ინტეგრაციას და ასევე ძლიერ სახელმწიფოდ ჩამოყალიბება. უკრაინა რეალურად ვერანაირ წინანდებას ვერ უწევს რუსეთს, ჩვენ როგორც უყურებთ და პიტების შეიძლება ითქვას, რომ ასე ამ სიტუაციაში უკრაინა ალბათ ვერ აცოდეს ვერ დამსგავსება ქვეყანას. ამ ქვეყანა მიიღო უზამაზარი შოკი რუსეთთან ომის სახით, უზამაზარი შოკი ტერიტორიების წარმოების სახით, მაგრამ სამწუხაროდ ესეც კი არ იქცა იქ სტიმულად, რომ რეფორმები გაატაროს მთავრობა. ამ სიტუაციაში ბუნებრივია, ამ სიტუაციით ჩვენ რა სარგებლობს სააკაშვილის ნაირი პოლიტიკოსი, რომელთან ბრძოლაში პოროშენკომ დაუშვა რამდენჯერმე ერთი და იგივე სერიოზული შეცდომა, ეს შეცდომა არის ძალიან მარტივი. სააკაშვილი ძლიერდება ძალიან კრიზისების დროს, სიტუაციის გამწვავების დროს, ამიტომაც 30-დან ბრძოლაში ხარ შესული, სიტუაცია არ უნდა გაამწვავო, კრიზისი არ უნდა გამოიწვიო. გუშინ ძალიან ბერმა ექსპერტმა განაცხადა, რომ მიხეილ სააკაშვილი დააპატიმრეს და შემდეგ მისმა მომხრეებმა შეძლეს მისი გათავისუფლება, რომ მიხეილ სააკაშვილის ყოველთვის შეუძლია ძალიან ცუდი სიტუაციები ყოველთვის მის სასარგებლოდ შემოატრიალოს. აი თქვენი აზრით, მას როგორც პოლიტიკოს ის სიტუაცია, რაც გუშინ უკრაინაში განვითარდა, როდესაც ის დააპატიმრეს, შემდეგ მომხრეებმა თავისუფლ მომხრეებმა გაათავისუფლეს იმ დაკავებული ავტომობილიდან, თქვენი აზრით რაზე იმოქმედებს? იმოქმედებს თუ არა მიხეილ სააკაშვილის რეიტინგზე, როგორც პოლიტიკოზე უკრაინაში და გაუმძლავრებს თუ არა მას პოლიტიკურ პლაცდარმს უკრაინაში? კი, გუშინდელმა მოვლენებმა ჯერ იგი აქცია ესე ვთქვათ წამებულად და მერე იქცა გმირად, ორივე ერთად. მისი რეიტინგი უკრაინაში არცთუ ისე მაღალია, მაგრამ მეორეს ხრივ ესე ვთქვათ სხვა ძლიერ პიროვნებას, ძლიერ პოლიტიკოს უკრაინაში არ ჩანს. ანუ თუ მისი რეიტინგი არის ესე ვთქვათ საახლოვე დავიცი, მაგალითად ვთქვათ 12%, მეორეზე ვინც არის, იმის რეიტინგი არის 10-19%. ანუ ვაკუუმია სერიოზული, შეიძლება მას იმ ხარაჭერი არ აქვს, მაგრამ ამავე დროს არც სხვები არიან, ესე ხარაჭერი აქვს და ჩვენ შევეჩვიეთ უკვე იმას, რომ სააკაშვილი არის არაპროგნოზირებადი. ჩვენ აპროგნოზებს არ უნდა ვაკეთოთ უბრალოდ ადამიანებმა, მათ შორის ეწოდებულმა ჩვენ ექსპერტებმაც, ეს ადამიანი ყველაფერს ხასკათა უსვამს, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ ადამიანი, ეს არის პოლიტიკური ცხოველი, ამ სიტყვის კარგი და ცუდი გაგებით. მას აქვს ძლიერი, ძალიან ძლიერი პოლიტიკური ინსტინქტები და პოლიტიკის გარეშე მას ცხოვრება არ შეუძლია. ჩვენ თუ ესე ვთქვათ ვესწრაფით, რომ ვიცხოვროთ ნორმალურად, დავთქვეთ რაღაცა ცხოვრები ჩვეულებრივ სიამოვნებით, მას ეს დიდი ხანი აყოფნის, მას პოლიტიკით შეუძლია მარტო ცხოვრება. და ამიტომაც არის იგი არაპროგნოზირებადი, არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ იგივე პოროშენკოსთვისაც და მეგობრი მთელი უკრაინული საზოგადოებისთვის. ამას ემატება ისიც, რომ პოროშენკო და უკრაინის პოლიტიკური ელიტა რეალურად ესენი პრინციპში ძალიან ცირის გამოყენების გარდა ესენი არ არიან ძლიერი სერიოზული პოლიტიკოსები, ესენი არიან ძირითადად ოლიგარქები, მათ აბსოლუტურად სხვა ფსიქოლოგია აქვს და ეს მათი ფსიქოლოგია ვერ წვდება სააკაშვილის, როგორც ესე ვთქვათ, პოლიტიკური მოვლენის, ვერ ჩაცდა სააკაშვილის როგორც პოლიტიკურ მოვლენას. ბატონო, თქვენ საინტერესოა სააკაშვილის გარდა ვის აძლევს ხელს ამ წუთას პოროშენკოს ხელისუფლების ჩამოშლა და ვინ არის დაინტერესებული უკრაინის მთავრობის შეცვლით ან დასუსტებით? Ну, გუშინ გაკეთდა ძალიან სერიოზული განცხადება ამერიკის მხრიდან. მათ საკმაოდ ღიად გაკრიტიკეს პოროშენკო, რომ მან იგივე რეჟიმის კორუფციის წინააღმდეგ მოიხსენა სკანდალი ძალიან სერიოზული, რომელიც გამეთარდა უკრაინის ანტიკორუფციული ბიუროს გარშემო, როცა დააპატიმრეს მისი თანამშრომელი, ის ნიშნავს იმას, რომ ანტიკორუფციულ ბიუროს უკრაინაში მუშაობის საშუალებას არ აძლევენ და შესაბამისად უკრაინაში კორუფციასთან ბრძოლა მანდამენტს კარგად ვერ მიდის, არადა კორუფცია უკრაინის უმთავრესი პრობლემა. ამ სიტუაციით სააკაშვილი ბუნებრივია ასევე ძალიან კარგად სარგებლობს. ხედავს, რომ პოროშენკო კარგავს უცხოეთში, დასავლეთში ფარდაჭერას და პოროშენკოს რეალურად მეტი არაფერი არ აქვს დასავლეთის ფარდაჭერა. უკრაინაში შეიძლება მიიღონ დასავლეთისგან ფული, მილიარდები ჩააყარეს უკვე და მილიარდებს კიდევ თუ არ მიაშველებენ უკრაინაში, შეიძლება უკრაინის ეკონომიკაში ვერ გაძლოს, იმიტომ რომ ომს ვერ უძლებს ელემენტარულად. თუმცა ხედავს მიშა, რომ პოროშენკო ყელში ამოდის უკვე დასავლეთს, ბუნებრივია ცდილობს ეს გამოიყენოს სათავისოდ. და ეს კიდევ ხა პარალელურად საქართველოსაც მოქმედებს ბუნებრივი, აქ ძლიერდებიან, მობილიზდებიან ესე ვთქვათ მიშას მომხრეები. ამას ახლა დღეს ბუნებრივი არაფრის სერიოზულ ცვლილებებს მოხდება საქართველოს ლიგაში არ შეუძლია, მაგრამ უკვე ისიც, რომ ნაცმოძრაობა მობილიზებულია, მათთვის უკვე რაღაცას ნიშნავს. გადარჩენის ისე გადარჩებია, ყავი. ნაცმოძრაობა ყავს გადარჩება როგორც ჩანს, იმიტომ რომ მიშა ყველა საკმაოდ ძლიერია.
ბატონ ანტონიკე, საქართველოს ახსენდა საინტერესოა, თუ კი არის პერსპექტივა იმისა, რომ სააკაშვილი ჩვენ გადმოგცენ, რამდენად რეალურია ეს პროცესი და რამდენად არის, თქვათ, მთავრობისთვის მისაღები და ანერა და მისაღები და არ შეჭირდება, მგონი და ხა ეს ბგებრიშვილის გათამაშება თქვენ გჯერათ, რომ ეს ფალსიფიცირებული იყო ჩანაწერი, უნე ბგებრიშვილი იყო ცხადია და ამბობდა იმას, რაც ფიქრობენ საქართველოს მთავრობაში, არ გჭირდება. Რა სჭირდებათ ახლა? რა ხერიო საქართველოს გადმოცემ საქართველოს მთავრობას? უნდა ჩასვან ციხეში, ხო? ბატონ ანტონიკე, გუშინ მიხელ სააკაშვილის ფენომენსაც დაუბრუნდეთ. გუშინ უკრაინის გენპროკურატურაში ჩატარდა საგანგებო ბრიფინგი, სადაც წარმოადგინეს აუდიო ჩანაწერები. Ну, аудио ჩანაწერების ავთენტურობა ჯერჯერობით არ სტანდარტული არ არის ოფიციალური მხრიდან, მაგრამ ну, უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლების მიერ წარმოჩენილი ჩანაწერებით ირკვევა, რომ მიხელ სააკაშვილს და მის თანამოაზრეებს შეხება აქვთ იანუკოვიჩის, ანუ ყოფილი უკრაინის პრეზიდენტის მომხრეებთან. თქვენ როგორ მიგაჩნიათ, იქ იყო ესეთი მსგავსი ტიპის შეფასებები, რომ რუსეთის ხელისუფლების თამაშობს მიხელ სააკაშვილი, როდესაც ვიცით, თუ რა დამოკიდებულებაშია მიხელ სააკაშვილი რუსულ ხელისუფლებასთან. თქვენი აზრით, რატომ გახდა საჭირო მიხელ სააკაშვილის რუსეთთან დაკავშირება, როდესაც მას ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი ამას ყველაფერს ეჭვის თვალით უყურებს, როდესაც მიხელ სააკაშვილის და რუსეთის კავშირი შეიძლება ვინმეს მოეჩვენოს რეალურად. თქვენ რატო თვლით თუ არა ამას რეალურად, რომ მას შეიძლება ჰქონდეს იანუკოვიჩის მხარდაჭერებთან კავშირი? მიშას გამოცხადება რუსეთის აგენტად, რა თქმა უნდა, სიგიჟეა, თუმცა ეს სიგიჟე ჩვენ პირველად არ გვესმის. ჩვენ დიდხანს გვესმოდა ეს ლეგენდა, რომ სააკაშვილი რახან მსახურობდა საბჭოთა საზაზღო ჯარებში, ამიტომაც კაგების ოფიცერი იყო და ასე შემდეგ. ეს სისრულეა. რა თქმა უნდა, ეს ყველანაირი ლოგიკის და საღიაზრის წინააღმდე მიდის ეს ვერსია, რომ სააკაშვილი რუსების აგენტია. ეს ჩვეულებრივი ბოდოა და ხამას არ გავჩერდები. მაშინ ვისაუბროთ უკრაინული უკრაინის ხელისუფლებაზე. ახლა დავამთავრებ. ალბათ ის ჩანაწერი ნამდვილი არ არის ფალსიფიცირებული, როგორც ეს მსგავს ჩანაწერი ფალსიფიცირებული არის ხოლმე, როგორც წესი. უგებრიშვილის ჩანაწერის არ იყოს. ესე ვიტყოდი, რომ აბა როგორ ჩანს იანუკოვიჩის ვიღაცა მეგობარი ოლიგარქის სააკაშვილის ინტერესები ამ მომენტში ერთმანეთს დაემთხვა, შეიძლება მისგან აიღო ფული, შეიძლება შეპირდა იმას, რომ ოდესღაც ამ ოლიგარქს მე უკრაინაში დააბრუნებს. არა გაგები. მაგრამ ეს არ ნიშნავს არანაირად, სააკაშვილი ხა რუსეთის აგენტია, ისე და ისე ხა. სამწუხაროდ არ ამხოთ სააკაშვილის გამო, საერთოდ ჩვენ პოსტსაბჭოთა საზოგადოებას, ჩვენს რუსებსაც კი ძალიან ბევრს გვახასიათებს, რომ შეთქმულების თეორიების ძალიან მარტივად ჯერა ხოლმე, რომ ჯერა ხოლმე სოფლიო ჩემპიონატის ფინალი ჩაწყობილია, გაყიდულია და ასე შემდეგ. ეს ერთ-ერთი გამოვლინება მსგავსი აზროვნების. ბატონ ანტონიკე, საინტერესოა ასე ვისაუბროთ უკრაინის ხელისუფლების მოქმედებებზე. ჩვენ ნახეთ დაახლოებით ორთვის უკან როგორ შევიდა მიხელ სააკაშვილი თავის ხარდამჭერებთან ერთად, როგორ გადმოკვეთა უკრაინა-პოლონეთის საზღვარი. სულიად უპრობლემოც, ასე ვთქვათ, ცოტაც წინამდებობა იყო, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, მიხელ სააკაშვილი დღემდე უკრაინაში იმყოფება სულიად საბუთების გარეშე. შემდეგ იყო გუშინდელი დღე, რასაც ძალიან ბევრი სპეცრაზმელი იყო მობილიზებული მიხელ სააკაშვილის საცხოვრებელ სახლთან და კიდე მოახერხა სააკაშვილმა თავის დაღწევა და დაპატიმრებას გადაურჩა, როგორც დღეს უკვე ჩანს, რომ ის თავისუფლებაზეა. საინტერესოა, თქვენ როგორ ფიქრობთ, გუშინდელი ფაქტი რომ შევაფასოთ, ეს იყო უკრაინელი სპეცრაზმელების კეთილინება, რომ ის გაათავისუფლეს და ძალიან დიდი წინააღმდეგობა არ გაუწიეს მოსახლეობას მის განთავისუფლებაში, თუ ეს უბრალოდ იყო რაღაც სხვა ძალების ჩარევა და მოხდა მისი გათავისუფლება 3-საათიანი ტყვეობის შემდეგ, როგორც თვითონ ამბობს? რა ძალები უნდა ჩარეული იყო ახლა? ისევ და ისევ შეიძლება შეთქმულების თეორიამდე დავიდეთ, რომ ამერიკელებმა დაურეკეს. არა, უბრალოდ ძალიან საინტერესოა, როდესაც უამრავი სპეცრაზმელი იყო მობილიზებული და ვერ შეძლეს მისი დაპატიმრება. სპეცრაზმის ძალიან დაბალი მორალია. ამ სპეცრაზმს აღარ ჯერა თავისი მთავრობის და მისი მორალი არის დაბალი. უკრაინა დღეს პოლიტიკურად სამწუხაროდ არის განვითარებული დაახლოებით ისე, როგორც 90-იან წლებში იყო საქართველოს ეკონომიკურად ჩვენზე წინ არიან. უკრაინაში ცხოვრების დონე უფრო მაღალია ვიდრე ჩვენთან, უფრო დიდი ქვეყანა, უზამაზრე რესურსების მქონე ქვეყანა და შესაბამისად დიდარია უფრო მეტად, უფრო კარგი რესტორნებია, სიტყვაზე უფრო კარგი მაღაზიებია და ასე შემდეგ, მაგრამ პოლიტიკურად ესენი არის 90-იან წლებში. არა თუ 2003 წელს, როცა ვარდების ევროპის ის იყო მოწიფებული ჩვენთან საქართველოს სიტუაცია, რომ 90-იან წლებში არიან რეალურად ისინი და მორალი შესაბამისად პესრაზმის არის ძალიან დაბალი.
დაბალი ხელფასი, ყველა იძულებულია კორუფციით დაკავდეს, აბსოლუტურად მთელი საჯარო სამსახური. უყურებია, რომ მთავრობა არის გაჭედილი ძალიან სერიოზულად, უყურებია, რომ მთავრობა ვერ მოახერხა რუსეთის მოგერიება დონბასში. ხა გასაგებია, რომ დონბასში არ იბრძვის რუსეთის შერეხებული ძალები, ალბათ 5%-იც კი გასაგებია, ხო? ალბათ 1% იბრძვის. იმ 1%-ს ვერ გაუმკლავდა და უკრაინა 45 მილიონი ქვეყანა ვერ გაუმკლავდა. რატო? ვინდო ქვეყანა? ტელეართან ინტერვიუში სააკაშვილმა გაცხადა, რომ ხელბორკილები მას ერთ-ერთმა სპეცრაზმებმა შეუხსნა განთავისუფლების დროს. Ну, გასაგებია, რუსას მიხვდა იგზნო სპეცრაზმებმა საითუბერავს ქარი, რომ პოროშენკოს როგორც იფიქრა, რომ პოროშენკოს აღაფერი აღარ ეშველება თათვალო ესე და. ბატონო თორნიკა, ეს საინტერესოა, ეს ქმედებები სახელმწიფო მხრიდან გადადგმული სხვადასხვა ნაბიჯის სააკაშვილთან დაკავშირებით, თავად პოროშენკოს მხარდაჭერების მხრიდანაც ხوار შემოტრიალდება უარყოფითად. ა პოროშენკოს რეიტინგი რო ძალიან დაბალი იქნება, ცხადია, ამას დაემატა ეხლა გუშინდელი მისი უნიათობა და ვინც ხარ მხარდაჭერებად იქ გასაკარგა მხარდაჭერა ძალიან სერიოზულად. ა თუმცა ესე და ისე მე ფიქრობ, დიდი შანსია გუშინდელის მერე პოროშენკოს ისრული ჩაიდინო პოროშენკო პოროშენკოს ეს ხელისუფლება დაემხოს, თუმცა ეს ავტომატურად ათქო უნდა ნიშნავს, რომ სააკაშვილი მოვა ხელისუფლების სათავეში ან მთავრობაში მაინც. უკრაინაში ძალიან რთული ვითარებაა, გაცილებით უფრო რთული ქვეყანაა და უფრო მდიდარი ქვეყანაა და უამრავი ინტერესია პოლიტიკურ-ეკონომიკური, გაცილებით უფრო მეტად, ვიდრე იყო ჩვენთან 2003 წელს და დღემდე. უფრო რთული ქვეყანა ვიდრე ჩვენ ვართ. შესაბამისად, ესე მარტივად არ იქნება, თუმცა ისე და ისე დაუბრუნდება ჩემს თქმას, სააკაშვილი იმდენად არაპროგნოზირებადი პოლიტიკოსია, რომ ნუ მისგან ყველაფერია მოსაოდნელი. ყველაფერს მიუხედავად, იმის მიუხედავად, რომ ძალიან რთული ქვეყანაა, ოლიგარქების ინტერესები, იქ არის პინჩუკი, იქ არის ახმედოვი, იქ არის კოლომოისკი, რომელიც როგორც ჩანს სწორედ დაფინანსებს მიშას, იმიტომ რომ სააკაშვილს დახტა, გახსოვთ თქვენ ალბათ ტიმოშენკო დახტა, როცა შემოიჭრა, შეიჭრა უფრო სწორედ პოლონეთიდან უკრაინაში დახტა მას ტიმოშენკო, ტიმოშენკოს დაფინანსებს კოლომოისკი, არავისთვის საიდუმლო არის, ერთ-ერთი ოლიგარქი არის თვითონ ბატონი პოროშენკოც. შესაბამისად, ამ ქვეყანაში იმდენი ფული ტრიალებს, რომ ესე მარტივად უნებრივია სააკაშვილის მოსვლა ხელისუფლების სათავეში არ იქნება, მით უმეტეს ქართლის არა უკრაინელის მოსახლეა ხელისუფლების სათავეში, რამდენად არის მზად უკრაინის საზოგადოება, ძალიან რთული საქმეა. ნახოთ, დავილოდოთ მოვლენებს. საინტერესოა რა, მომავალს უწინასწარმეტყველებთ სააკაშვილს, ეს გუშინ ასევე გამოაცხადეს მასზე ძებნა, რამოდენიმე მუხლით, საინტერესოა. საინტერესოა ბატონ თორნიკე, როდესაც იციან მისი ადგილსაყოფელი შესახების რა ყოველწუთიერად აკეთებს პრესკონფერენციებს, მასზე გამოაცხადეს ზემნა, თქვენი აზრით მათ არ უნდა სააკაშვილის დაკავება, თუ ერიდებიან დესტაბილიზაციას ქვეყანაში და თუ ელოდებით მის დაკავებას ზოგადად კიევში? არ ველოდები, რო დააკავონ მერეთან საინტერესო, მე რა უნდა უკვე თვითონს არ ეციანო, რო დააკავონ გაასამართლებენ, მათი მოქალაქე არ არის. საქართველოს სააკაშვილის დანახვა არ უნდა. ერთ-ერთი გზარჩია მე მგონი რომ მოკიდნეონ და კატაპულტით ისროლონ, ესე თქვა, გადააფრინონ იქ წაიდან ჩემობდა პოლონეთში. მე სხვა გზას ვერ ხედავ მათთვის. მაგალითად, თქვა თვითონ მოიჭრო პოროშენკო მქონდა სახები გზები. დაჭერა მას ყავს იმდენად ერთგული მომხრეების, ფანატიკურად ერთგული მომხრეების რაზმი გარშემო, რომ მისი დაჭერა შეიძლება დამთავრდეს სხვერპლით. თუ ერთი კაცი მაინც გარდაიცვალა ერთო გვაშოროს უკრაინაში, ეს ნიშნავს ავტომატურად პოროშენკოს ხელისუფლების დამხობას და შესაბამისად, ნუ გაჭედილია პოროშენკო იმყოფება ცუკცვანში, რომ გამოიყო ჭადრაკის ტერმინი და ეს აწყობს მიშას პოროშენკოს. ეხლა ერთი გამოსავალი აქვს ჩემი აზრით, რომ ნელ-ნელა დაიხიოს რაღაცნაირად უკან, ისევ გადაიყვანოს ეს ბრძოლა რუტინაში, როგორც გადაიყვანა ორი თვის წინ და პრინციპში ამან დაასუსტა და სააკაშვილი, იმიტომ რომ როცა რუტინაში გადადის სააკაშვილი სუსტია, გამოყავდა ხალხი ყოველდღე მიტინგზე და ვერაფერს ამეთუ ვერ აცხადებს. ჩვენ დაეცემის დასაწყისში თქვით, ესეთ შეკითხვა დავსვით, რომ ამ მსგავსი ტიპის ქმედებები, მსგავსი სუსტი, მყიფე ქმედებები, როგორცაც ხელისუფლება ატარებს, ხომ არ გახდება პოროშენკოს მომხრეების შემობრუნება და მისი ხელისუფლების წინააღმდეგ წასვლა ისევ მისივე მომხრეების მხრიდან, როდესაც სახელმწიფო ესეთი არათანმიმდევრულია თუნდაც ერთი პიროვნების მიმართ? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს პოროშენკოს გასელოდებიან, მისი მომხრეები, თუ ყავს მომხრეები, გასელოდებიან იმასაც ელოდებიან შენ ნებისმიერ მთავრობისგან, ხო? ქვეყანაში სიტუაცია გამოასწორო, გამოასწორო ფაქტი, რომ ვერ გამოასწორა. ისე და ისე გამეორდები, 45 მილიონი ქვეყნის უზარმაზარი რესურსი არის გამოუყენებელი, პოტენციალი არის გამოუყენებელი. ქვეყანა არის ღარიბი და ქვეყანა ვერ უმკლავდება, ალბათ ისე და ისე გამეორდები ისევ რუსული შერეხებული ძალების 1%-ს ამოსავლეთ უკრაინაში. უკრაინა ვიმკლავდება, რომელსაც აქვს უზარმაზარი არამხოლოდ რეწველობა, არამედ სამხედრო რეწველობა. თვითნავების გამოშვება შეუძლიათ, სამხედრო გემების გამოშვებას კი შეუძლიათ, წარმოიდგინეთ. ვერ უმკლავდებიან. რის გამო? იმიტომ რომ არაორგანიზებული, კორუმპირებული სისტემა, საშიშად კორუმპირებული.
ну 90-იან წლების ეს ეს რა ჩვენთან იყო თუ გახსოვთ გვერდ გაშოთ ეს თუ გახსოვთ წარმოგიდგენთ რა ხდება ბატონო თორნიკე საუბარი ასევე არის იმის შესახებაც და წერს უცხოური პრესა ძალიან აქტიურად რომ პრეზიდენტის ყოფილი პრეზიდენტის მსგავსი ქმედებები კიდევ გარდა იმისა რაც შეიძლება მოყვეს ამ ყველაფერს ასევე აზიანებს საქართველოს იმიჯსაც რამდენად ლეგიტიმურია და რამდენად გონივრულია მსგავსი საკითხის წამოწევა ამ ვითარებაში. ჩვენ დაბდობენ უკრაინაში? არა, სისულელე ეს რაღაც. არა. რა შეგვაზიანებს ჩვენ ახლა? იმიჯს ახლა საკაშველი რა არის ჩვენ კარგად ვიცით ახლა ჩვენი პრეზიდენტი აღარ არის და ძალიან ბევრმა გუშინ გამოთქვა, როდესაც გავრცელდა კადრები, როგორ აკავებ მის ხელს სააკაშვილს, რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის სიცხვილი, როდესაც საქართველოს მესამე პრეზიდენტს მსგავსი ტიპის მსგავსი ფორმებით აკავებენ უკრაინის ტერიტორიაზე. ნუ ის საქართველოს ყოფილი პრეზიდენტია და შესაბამისად ძალიან ბევრი დაიწერა ამის შესახებ, რომ ისინი შეურაცხყოფილი არიან იმის გამო, რასაც ხედავენ ტელევიზიით, როგორ აკავებენ საქართველოს ყოფილ პრეზიდენტს. Ну, შეურაც ყოფილი თოვლები, ეხლა რა ვიცი, მე მგონი უფრო სამარცხინო იყო, რომ მაგალითად 10 წელიწადი დენი არ ქონდა საქართველოსში, მეორე პრეზიდენტის დროს უფრო სამარცხინო იყო, მე მგონი იდრის საკაშვილი სახურობზე დააკავოს, კარგით რა ეხლა. პოლიტიკოსი, ეს არის პოლიტიკური ცხოველი. თუ დაჭირება სახურობზე საძრობა, ხელზე საძრობა და ეს ვერ გაიგო ძალიან ბევრმა, იმიტომ რომ მისი არის მით როგორც პოლიტიკოსის. და ბატონ თორნიკე, საუბრის ბოლოს ალბათ უნდა ვიკითხოთ მაინც, თქვენი აზრით უნდა მოიმოქმედოს თუ არა რაიმე საქართველოს მთავრობამ ხელისუფლება აბსოლუტურად არაფერი არ უნდა მოიმოქმედოს, ის ჩვენი მოქალაქეც აღარ არის როგორც ცნობილია. შესაბამისად არც არაფერი არ უნდა მოიმოქმედოს. საქართველოს მთავრობას უბრალოდ დაშირდა იმის მე რაც გებრიშვილი ფონ გაათამაშეს, დაშირდა რომ ესე თქვა ეს გებრიშვილის გათამაშებით შექმნილი გაცხადებული სიმართლე რაღაცნაირად დაიქარწლებინა, გაინატრელებინა, რომ მე ხელახა გამოეცხადები რომ სააკაშვილი გამოგვესი ჩაგვაბარე დავიჭერ გავასამართლებთ დაშირე უბრალოდ თორემ სინამდვილეში არ უნდა დაწუნებული ვარ 100%-ით რომ აქ ისე რამდენიმე ქართველი ჟურნალისტი როგორც ვიცით გუშინ არ შეუშვეს უკრაინაში ეს ფაქტი რასთან არის დაკავშირებული და რა შეიძლება იყოს სავარაუდო მიზეზი და როგორ დაიმოქმედა საქართველოს ხელისუფლებამ ამ შემთხვევაში როდესაც საქართველოს მოქალაქეებს არ უშვებენ სრულად უმიზეზოდ სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე ამას ახსნა აქვს უკრაინის ხელისუფლებაში არსებული, ნუ რუსულ ტერმინია, კარგი, ბარდაგი, ჩოლები, ბარდაკი მეტი არაფერი რა. როგორი მოხდეს საქართველოს ხელისუფლება არის ჩუმად. ძალიან სწორად იქცევა, რომ თქვა, არანაირი ესე თქვა, სიგნალს არ იძლევა, რომ აი სააკაშვილის სიტუაცია რამე შეაინტერესებს. ძალიან სწორად იქცევა, ამიტომაც მე მგონი დროები თვალს უჭავს იმ სიტუაციაზე, რომელიც წესით ჩვენთვის მოუღებელია, რომ ჟურნალისტებს აუშვებენ, აკავებენ აეროპორტში. და ბოლო კითხვა, ბატონ თორნიკე, მაინც პოლიტოლოგი ბჟანებით ძალიან აქტიურად აკვირდებით, რა თქმა უნდა, სააკაშვილის პოლიტიკურ ცხოვრებას უკრაინაში. თქვენი აზრით, როგორ განვითარდება, რა იქნება სააკაშვილის შემდეგი ნაბიჯი, რას მოიმოქმედებს თქვენი პოლიტიკური გამოცდილებით, რა იქნება შემდეგი მისი ნაბიჯი? აი ხო ხო გითხარით ახლა მე კი არა მაგის მიახლოებით მაინც რომ გითხრათ თქვენი აზრით აყვება მას ისევ რევოლუციის გზით წავა სააკაშვილი უკრაინაში თუ უფრო პოლიტიკურად მიუდგება ამ საკითხს და მაინც არჩევნებისკენ და უფრო რევოლუციის გზით წავა იმიტომ რომ ეს უფრო მას უფრო მეტ შანსს აძლევს და ამ დროს ის უფრო ძლიერია ხოლმე რევოლუციური პროცესში ის უფრო ძლიერია ვიდრე ჩოლივი საპარლამენტო პროცესში უფრო ძლიერია გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. თორნიკე შარაშენიძე პოლიტოლოგი იყო ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი.